იორო. რა პატარა ხარ, იორო, ირმის სასმელო წყალო. ქალს ყვავილივით მშვენიერს რა მადლიანად წყალო. შენს გადაცურვას არ უნდა საამირანო ღონე. კალმახის ზურგის ბილიკით აითავებენ ფონებს. არც წითელ მოვის პერანგზე დაედინებად ცრემლი. არც ქარისანთელს ჩააქრობს ავი დედაბრის წყევლით. რა პატარა ხარ, იორო, კაცი, პეშვებით დაალევს შენს მჭვირვალ ჩქერებს, ფშანებს და შენით განაკვებ ღელეს. აბა, სახელი ბოლომდე დაერქვათ. იორ დაანე, რატომ გაუწყლათ პირს სიტყვა, რა საიდუმლოდ გმალეს, იორო, ჩემო იორო, იორო, იორ დანევ. აბა, ყოლო და პატრონი შენ და შენს ლამას მხარეს, ან გვეგუმანა ვის ხვევ და უფალი მადლის ხალენს. რა პატარა ხარ, იორო, იორო, იორ დანევ. მოდი ხარ, მოედინები, ნისლებს მოისხამ თეთრად, მე იორდანეს დაგარქმევ, ქრისტემც გაწვიოს ღმერთმა. ანგელოსების ნამოსახლარს. ანგელოსების ნამოსახლარს მუხლის თავამდე მოსდებია სანთლები, ცეცხლის ბილილები. ნაბიჯს მიბორკავენ ალუბლები, თითქოს კიდობანში მაცხოვარმა თეთრი ნუკრის ფარა შემორეკა. წვიმის უქმია და გადიკარა. ღრუბლები ფეხაკრეფით მიმოდიან ნისლის ჭინჭარია ბილიკებზე. სჯულმა არაფრობა ამიკრძალა. ჩემი მარტოობის დაწურვა მსურს ცარიელ სულის საწნახელში. წუხელ ღამეს ვხნავდი სხივის გუთნით, მიწად ვყნოსავდი და ბნელსავ სვამდი. ღვიზარებაში თუ დამესისმრე, ჩემი მარტოობის სტუმარი ვარ. გარეთ გამოდის და მეგებება, დები სიხარულით მოტირიან. ოთხი დღის მკვდარივით მორჩილი ვარ, მაგრამ მეჩვენება თითქოს ჩემში არასდროს ესახლა გაზაფხული. ჩემმა სევდიანმა მაცხოვარმა იცის მარტოობის სტუმარი ვარ, იცის რომ სიჩუმის მეშინი. არაფერია მზის ქვეშ ახალი, არაფერია მზის ქვეშ ახალი. ამ მთების იქით ისევ მთებია. დღის იქით დღეა უფრო მაღალი და ღამეებიც მათზე დგებიან, გადაიხედონ უნდათ ღმერთიდან. რას არ ცდილობენ ქვეები, ჰაერი, მზეს და წყალს დიდი გარჯა ეტყობათ, რომ შემაჩვიონ წესრიგს ღვთაებრივს, რომ გამართლონ თავის დედობა, როცა თავს ვეძებ და ვჭირვეულობ. ტანზე მახვევენ ტყეთა სიმწვანეს, მზერას და სმენას მიწრთნიან ქარით, ზეცის სილურჯეც ჩემთვის იწამეს, კლდეთა სიმძიმეც ხომ მზიდეს მხარით, რომ გავზრდილიყავ მათივე ჯიშის. რომ მევლო უფრო მხნედ და იოლად, და აქ უცმაცეს დრო უთვლელ წამად, სულ მომავალი ჟამი მშიო და სულ ხვალინდელი დღის მსურდა ძალა, რადგან მეგონა წინ უნდა მევლო. გადამავიწყდა ასე ნელ-ნელა წამის ფასი და დგომის სიმყარე, და გასაფრენი ფრთების ნაკრტენზე დღევანდელობის ზიზღი ვიყარე და საკუთარი დრო ვერ ვიგუე. ხოდა ათასი დავქოქე ძრავა, ასი ათასი ღილაკი ჩავრთე, და აღარც ვუცდი დღეების გასვლას მზესა და მთვარეს ჩემშივე ვანთებ, როცა მეტი მსურს აქ გათენება. ზღვებს წარმოსახვით ვაგუბებ ყუთში და მიქცევებსაც თავად ვკარნახობ, გამოგონილი სიხშირით ვუთვლი სივრცეს მაჯას და ძალას არნახულს, რომ უკეთესი ვპოვო სამყოფი. თანამგზავრების მფრინავ ობობებს ლუკმად მიუგდე ჭრელი მინდვრები, სადაც წვიმაში ბატკნებთან ერთად უფლის ლანდის ქვეშ მშვიდად ვიდექით, როცა ველოდით მერვე დღეს ქვეყნად, სადაც გვიყვარდა და ცეცხლის ალით ვაფრთხობდით ქაჯებს, ღამის დარაჯებს, ჟამები იყო ისე ხანგრძლივი, ჰგავდა მისჯილი ტკბობის განაჩენს და არ არსებულ ბედნიერებას. ახლა კი მივქრით, საით ნეტავი, რა გსურს მოვასწროთ ჩვენს თავზე მეტი, და როცა უფალს ვუხმობთ ვეძახით, სადაც ვგონი ვართ იქ აღარც ვხვდებით და შფოთავს ისიც ჩვენ საჩქარებას. წინ, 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 წინ და ვერ კი ვიღირსეთ ადგილზე დგომის და ტკბობის მადლი, ან ეს სიგიჟე რად გსურს გვიღირდეს ბედნიერების უბსკულში ვარდნად, საით გავრბივართ, რა დავიძარით,
Ბებერტ ყეებში ქსოვს ბაბაჭუა მილიონ წლის წინ დაწყებულ ბადეს, რომ პეპლის მოდგმა გააბას შიგ და უფრო მაწყარი და მშვიდი ჩანდეს და მოიცალოს არსებობისთვის. მიდის მდინარეც და ტანში უდგას სიცოცხლე, ლოთქვეშ ჭრელი ლიფსიტა, მიწაკი თავის წიაღს ალაგებს და აკრისტალებს ჟამებს ბიურიტად და დადინჯებით აკეთებს საქმეს. ასე დაუშვით შეცდომა წინსვლის და სწრაფვის ჟინი ვერ მოვადუნეთ. ამ მთების იქით ისევ მთებია და შენს იქითაც შენვე ხარ თურმე, ერიდე შენსავ თავთან შეხვედრას. ეგებ შეჩერდე, ადგილზე დგომის უფლებაც უნდა მიიღო ერთხელ. თავს გაუჩერდი თუ მართლა გინდა ბედნიერებას ღმერთივით შეხვდე. დადექი კაცო, დადექი და თავს შეეყუთე. ხშირად ვარდიანი მახსოვს სიობა, ჩაის ფაბრიკიდან, სუნი კოფეინის. ცხელი ელიობა, უეკლესიობა, გული გრძნობებით შეშლილი ოფელია. ხშირად მახსენდება ჩვენი სოფელი და ბევრი თბილი სიტყვა, როგორც სუბტროპიკი, ლამაზად გაკნაჭული გოგო ბიჭები, განა დიეტით და ან აერობიკით. ღამით ჭადრის ძირში წმინდა სინოდივით შეკრება ლიტურგია მარხვა ჰორმონების, ან რას მოვიდოდა იმ ინდურ ფილმებთან ავატარები და ბევა ომონებით. ბრის ილი მიაუ ჩვენი ბოიფრენდი, მიყავდი სიყვარულს ხიდის ქვეშ ქურუმივით, წერილი მეგობრის და პარმენ ლორია, რაღაბრძენთა ქებით ავსილი ურუქები, სონცე კლიოშები და ფეხზე ცებუები, სახელად ივერია, ქართული შამპუნი. ხშირად მახსენდება მაგნოლიები და ჰამაკში პაკრივალა და წვიმის შხაპუნი. ეს ხაღამის ეზოს ციცინ ნათელები, როგორც ყვავილები ჩითის საღამურებს, ბებორუშის ნიკბს, რომ მიყაის ნაღებდა და ურუსულებ და საბუთებს აქაურებს, დუყე ჩაის კრეფა ტყემლის ჩაბარება მეზობლის აივანზე ბავშვების სპექტაკლი, მაისის თაფლი და მაყვალზე სიარული თვალებში ჩარჩენილი დაისის პეკალი, ველოსიპედების წვენა უდარდელი, რისი ჩერნობილი, ტარო, უნაბები, ღმერთო რა უბრალო იყო ყველაფერი, როგორც ჭის წყალი და ჭასთან გულაბები. ზეშით სპერანგით და ქოლგით სიარული, რუჩსარვი კარებდი თვით ქუჩა მათხოვარს, ყველა საკუთარი სახე ჰქონდა ირგვლივ, ახლა ერთიანად ლარზე რომ გასწორდა, თეს, უნივერმაგი და გალანტერია, რივანოლით რომ ნაკბენს შეიხვევდი ცხელი ქვეყნებიდან, მერცხლების მაგიერ უკვე მოფრენილან მდიდარი შეიხები, კაბების საატინის ჩითები, შიფონები, წივზე სხვანაირად გრილად კედებოდა, ან ვინ გაკადრებდა რომ არ შეეხედა, რისი გეიან ბალანსი გენდერული, მუნჯი მეწისკვილე, ჩვენ რომ ვიზრდებოდით, სოფლის ორღობეკი პატარა ვდებოდა, რა მშვიდად ვცხოვრობდით, არადა ქვეყანაზე რამდენი რამ თურმე რა აღარ ხდებოდა. ან როგორ ვიფიქრებდით აგვისტოს ბოლოსკენ გზები ქალაქისკენ, ასე რომ მოკლდებოდნენ რომ ჩვენი ბებიები და ჩვენი ბაბუებიც ოდესმე სოფელივით ჩუმდ მოკვდებოდნენ. ხშირად მახსენდება ჩვენი სოფელი და თბილი რძის სუნი და თბილი ფურნის პური, ჩაის ვარდები და გულის ფეთქვასავით ზაფხულის დღეები მშვით სულში შებინდული. დამიმახსოვრე. აბა რით ვერ დამიმახსოვრე, მარიამი მქვია სახელად და აქვე ვცხოვრობ. ჩემს უმძრახ ცრემლებს შენზე ფიქრის ნაცარში გავრევ, გამაწმინდავე, ტკივილებით მცვარე ცისკარო, სულ მეშინია სიყვარულს რომ წავაწყდე გზაზე, ვეცოტავო და ახლოსაც კი არ გამიკაროს. რამდენი გვრიტი ეყოფოდა შენს გამოსყიდვას, სევდას ვმღეროდი სიყვარულს რომ ყავდი ნახელთი, მთელი სამყაროს სახსოვარი მომქონდა გულით, როცა ვკვდებოდი და სიცოცხლეს შენში ვახელდი. მე მარიამი მქვია სახელად, მარიამი დამიმახსოვრე. დროშაზე შებმულ ზანზალაკად ხმიანობს სული, უსაფუუროა ხმიადივით ჩემი ლექსები, საშენო გული გაბორჯილი კვერთხივით დამაქვს, ხვდება აღდგომის დადგომამდე შეიეკლები. და რამდენჯერად საუფლო ხსოვნა შენსკენ მომიხმობს, ქვაცა და წყაროც ერთნაირად მდინდება ცრემლად, შენ გამო არის ყველაფერი ასე უუბრალო, შენ გამო ვხდები ბედნიერიც ყოველთვის ძნელად. დამიმახსოვრე, მარიამი
მარიამი მქვია სახელად და აქვე ვცხოვრობ. მოვყვები ბილიქს, ტკივილების კვრივისკენ კრავით. ქარად მომყვება ანგელოზი, ნისლის ფრთიანი. მე რომ ცეცხლს ვანთებ სიყვარულო სხვის გასათფობად შენ, რატომ იწვია მკოცონის ალზე ბრიალით. ამ უდაბნოში უთვალავი ბილილა ყვავის, კრებდა როდესაც ყვავილებით მოვდივარ შენთან, რაღატომ ხვდები ერთი კოცნით წინასწარ მკვდარი და ერთი ღერი ყვავილისთვის წასული ღმერთთან. აბა, რით ვეღარ დამიმახსოვრე, მარიამი, მარიამი მქვია სახელად. დედა ციცინათელა. სინათლის დედა დამაქვს მოცლით და სკნელის ჭერხოზე დავალ კარდაკარ. ღამე კი არა, ათას წლეულიც ჩემს სიფრიფანა ფრთებზე გადატყდა. ან შარავანდეც მერას ვზიდავდი, უფალი ირჩევს ნათლისთვის შუბლებს. სიტყვის ბალახში დავღოღავ მღილი, სკნელებს ციმციმით პერანგებს ვუბნევ. ღამეულ მინდვრებს ისე ვუხდები თითქოს ცასუ მღერდე ვარსკვლავ ქარიანს, როგორც ქადაგის დაყურსულ ფიქრში ჩემშიც საუფლო ნათლის კვალია. მე ვარ მე, დედა ციცინათელა. ტანის აზიდვა მიჭირს მიწიდან, სინათლის ფესვი გავიდგი ბნელში, რომცას ემსგავსოს მიწაც ღამეში. მე და სიბნელე ერთმანეთს ვშვენით, როგორც ენქიდუ დაგილ გამეში. სხივის კვნილივით ვკიდივარ მთვარეს, სიჩუმის ქნარზე სიმს ვარხევ ნათლის. ღამე რომ ცისკრათ იძვრება ხოლმე, ერთ მზის სალამურს ჩემგანაც გათლის და შეეხებავით პირველ საკრავს სიკვდილს. კენწერო დრიკონ კედრებმა, ეს ღამეც ვით სხვა ღამი ათასი თენდება, კვდება ისევ თენდება. ბალახის ნიკბზე მიცდება ფეხი, ბალახიც სინას მთა არის ჩემთვის. მე ცეცხლის ერთი კურცხალი დამაქვს, ეზოს ბოლოშიც მიპოვის ღმერთი. დედა. შოთა ილია აკაკი, ვაჟა და გალაქტიონი. რა პატარაა შენი ბავშვობის კაბა, დედა. ეს ფაჩუჩები ჩენ გეცვა, ეს მთებიც, თოვლის მაქმას ვინღა გიქსოვდა, ნედა. ეს ცაც, ეს ხმებიც, ეს მიწაც, მერთო, შენ მაინც მითხარი დიდობისგან, რომ მიცავ, რომ ყველა საყდრის აღსავალს ახსოვს ბავშვობა დედის, თავისუფლების სახადი, სულიდან უკურნებელი დიდების გადამდები. შოთა, ილია, აკაკი, ვაჟა და გალაქტიონი, შენ რომ სამშობლოდ დიოდი, რამდენს ტკიოდი სულში, მე სევდი სალამურები, შენი მკლავები მეგონა, მინდოდა მომფერებოდი. ჩემი სიზმარი გენახა, ნალურს მიხელით გეკემსა ჩემი მზისფერი გზები. თურმე შენც ბავში ყოფილხარ, ეს მე მეგონე დიდი. მეგონა ხელში მიყვანდი, თურმე ჯვარიდან გხსნიდი. შოთა, ილია, აკაკი, ვაჟა და გალაქტიონი, მეგონა ლაღად მღეროდი, მეგონა არც კი ქტკიოდი, შენ მინდვრებს გადაჰფენოდი. მე რომ მეგონე შინ, უფალო, შენ ხომ უშველი დედა ჩემის ძველ ბავშვობას, რომელსაც არ ღირსებია ლექსების იქით გაზრდა. მაპატიეთ. პატიებას გთხოვთ ყველაფრისთვის, ჩემო შიმშილო, სიღატაკევ, უძლურებავ. გთხოვთ მაპატიოთ, რომ ვერასოდეს გაგამზეურეთ ღვთის სინათლეზე, ვერ შევძელი თქვენი ტარება სულის მჭვირვალე სამკაულივით. გთხოვთ მაპატიოთ, რომ ჯიბეებში ვეძებდი ხურდას, ჯამში ლუკმას, სახლში სითფოს, კარადაში ლამას სამოსელს. გთხოვთ მაპატიოთ, რომ ხელებში ვეძებდი ძალას, ჰორიზონტზე მზიური კოშკის ქონგურს ვეძებდი. სახლს ვალაგებდი განუწყვეტლი სტუმრის ლოდინში და როცა ვიღაც მიკაკუნებდა, ვერასოდეს მიგამსგავსე ჩემო უფალო. შენც მომიტევე სიყვარულო, როგორ გტანჯე, როგორ გაწვალე, ერთხელაც ვერ გიშინაურე, სულ გაზაფხულზე რომ გელოდი, ზამთრის თეთრი სიზმარი კი ყოფილხარ თურმე. გთხოვთ მაპატიოთ, რომ დაგტანჯეთ ოცნებებო ტკივილების ერთგულებით, შიშით, სევდით, მარტოობით და სიხარბით, რომ სიცოცხლე იმაზე მეტი მსურდა ყოველთვის, ვიდრე თავად ვიყავ ცოცხალი. გთხოვთ მაპატიოთ, თქვენს დღეებო განუცდელებო, სულო სიმშვიდის არტახებში სანანავებო. გთხოვთ მაპატიოთ, რომ ვერ გაგკვებეთ
ჩემი სიცოცხლის ხმელ-ხმელა ყუით, ცრემლიც ვერ გასვით, გულის ბუდიდან გადმოვარდნილო, ამაოების მოშიშარო, წამის ბჟიტებო, წუთათაც რომ ვერ გაქციეთ, არამც თუ დროთ, არამც თუ ჟამად. ცხეთა. დგას მცხეთა, როგორც იოანე, უფლისკენ გვიხმობს, მოედინება ბიბლიური ჟამივით, ტკვარი. აქ მეცხრე ციდან სული წმინდის გადმოდის ძალა, ნათლის მტრედივით დაგუღუღუნებს მაღლიდან ჯვარი, წმიდა სამების გაცხადების ძეგლია თითქოს, არაგვისა და მტკვრის შესაყარი, ეჰა როდიდან. Კარგად იცოდნენ, დრო და სიკვდილი აქ სულს დალევდა და მეჩვენება სვეტი ცხოველივით მაცხოვარი დგას ამოსული იორდანედან. დგნალის ხე. შებუსვილი ჟრუანტელით და მოლოდინით, მე დგნალის ხე ვარ, გაზაფხულის ბუდე ბაია, მივერეკები ზამთრის ქარებს ყვითელი ღინღლით და გადაიარსეს სურნელით წნორის შოლტებით ნაპობ ჰაერის. ზორბა ზროში აურზაურით, რო ზამთარს დაზრავს ნაზიარების სიზმრის ცხელება, ტყის ნისკარჩი ჩატეული სიხარულის ყვითელი ფთილა. მე დგნალის ხე ვარ, მე გახარებთ დიდებით მოსულას იმისას, ვისაც სულ გაზაფხული ჰქვია სახელად და ჭუკებივით მიგვერეკება გულის მწვანე გუბურებისკენ. მდინარე. მდინარე დვიშვი, მთის მდინარედ, ისე სწრაფად მივედინები, ისე ხმაურით არსებობასაც ვერ ვასწრებ ჩემში. ვის შეუძლია ჩემი მოყოლა, ვერ ვინ მიტყვის, ვერ ვინ გამომთქვამს, შემსვამენ და წყალი ვგონი ვარ, ჩადგებიან ფეხებით და თვალებში რომ მაშტერდებიან, კალმახები უცვივდებათ ბადეებში, მე კი გავრბი ვარ, ჩქერებზე რომ ლიფსიტები მეკიდებიან, იმათთვისაც არა მცალია. ჩემს კალთებზე ფრენენ მერცხლებიც, მათ თეთრ გულებზე ჩემი წვეთები ყვავილობენ და ცაში აქვთ ლოდების გემო. რა ცივი ვარ, სუნთქვა ეკვრით ჩემს მკლავებში ჩაწოლილ ხვატს და მზის ანგელოზებს. მივდივარ იქით, საიდანაც ვერ დაუბრუნდები, მაგრამ ეს გზა სათავიდან შესართავამდე უწყვეტობის დასტური და სიდიადია. ვის შეუძლია მდინარის გარდა ასეთი იყოს, დაბადებიდან სიკვდილამდე თლიანი და უბერებელი. მე კი ვეკიდე ჩემსავე სულზე, გაწვიმდა, ბოლო სიჭექა კიდეც, ელვამ სინათლით ამივსო თვალი. ჩემსავით შეცდა ეს შემოდგომა და გაზაფხული ეგონა თავი. წვიმდა და წვიმის ნაცნობი სუნი, ავსებდა ფიქრებს, ოთახებს, ქუჩებს, გრგვინვით გალობდა თითქოსო გუნდი, მე კი საბრალოდ ვაღებდი ტუჩებს სიტყვა, რომლითაც შენთვის მინდოდა, მეთქვა, რაც მითხრა შენს გამო გულმა, ყელიდან არც კი ამომდიოდა, რადგან ჩემამდეც ათასჯერ თქმულა, წვიმდა ტირილით და შემოდგომას თავი ეგონა ზაფხულზე მძლავრი, მე კი ვეკიდე ჩემსავე სულზე, როგორც ქავის კარს მოჭრილი მკლავი. მეფარნე ნინიას. მეფარნევ, მეფარნევ, აანთე ფარანი, ღამესი ბნელის ფრთა მოჰკვეთო ეგებ, რომ არსად გაფრინდეს და არ გაიყოლოს ჩემი ნამზეური სიზმრების ნეფე. სინათლის ბადეში გავაბათ ეს ღამე, დამღალა მეფარნევ, ფრენამ და სიბნელემ, ვაი თუ სიყვარულს ტყუილად დავეძებ, ვაი თუ სიცოცხლეს ტყუილად ვიფერებ, სანამ დრო სამკვიდრო მიწის ფრთებს მომახვევს კისერს მტკენ სიზმრების უტკბესი ყულფი და ბედნიერების ულუფის მონარჩენს ცისკარზე გალობელ ჩიტუნებს ვუყრი. მეფარნევ, მეფარნევ, ამინთე ფარანი, უკუნი ღამია, მარტო ვარ ხედავ, რომ ძმოვკვდე, სიზმარიც ვერ იგრძნობს დილამდე, ღამის ანგელოზი ფრთებით გადამხვედავს, ქუჩიდან რომელზეც დარდიანს მივლია, ბრახუნით ვიკლებდი ჩარაზულ სახლებს, მაგრამ ის შენობა, რომელშიც მელოდნენ, არ მდგარა მიწაზე და ვერსად ვნახე, განათავს გაცოდებ. შემინდე მეფარნევ,
Karad mive barets umian kuchebs, shenal bat vertsam tsnopaset sremlit mortuls, chreli grimisa da nirbebi suchebs, me parnev amin te parani, ak chems shekwarebus hudebodi, zinat, imskamze, tamashit daglilik atsizis, xnasavit muelis medzav tatsirvas, me parnev, chwens hom sol sinatlit tamashot, dalachros eshmak mamom goni dardis, Zurksukan tserebze damqveba sikudili, nabijebs aqoleps gulis ritms martivs, nu metqvi, sibnele bevrat shchobs sinatles, armoshchans mashio miskhali khinjits, aante meparnev, makhins da tsremlians miquron netari simartlis jibrit, metavat tsetskhlis suls mezaxtnen meparnev, alis prtats damemtura sashinlad Kiva, meleva sinatle da tsetskhlis sisxlimdis, ghamis pepelebi tsremlebat mtsviva, mak kvars sheuketerats chemgan darcheba, aante, aante es bneli ghame, vinitsis, chemsavit sxvebits dagezeben, santlebat sakutar sitsotskhles tsvaven, magram shen martsmuneb, bnelshi advilia, tkivili daumalot, sulshi da gavtslot. Ghamis monasterši unda aghvikvets otrom sinatlis jvartsma kveqanas vamtsnot meparnev dagijero ghamis gavuqujdet chavkret ver gvipavnos parvana dardma ikneb vimqopinot rats gulshi gvintia da rats siqvarulis tsetskhlidan darcha natlis da sibnelis samartals vinghashchets gmerto gulebis meparnev manishne Matsotskhle tsiskramde siqvarls visismreb, tsetskhlis prtebs tkivilit zetsamdi aviknev, ise gavtendebi, rom gulis sinatle, arasdros, arasdros, arasdros chamikres. Megobrebs. Tkven bevrni mqavxart megobrebo. Ras meqopa khelis titebi rom tsitvlebodet. Tkhilis gulivit ginatsilebt arqopnis kenjebs. Khrebit giçiravt chemi tsaadat erpit sknelebi balakhits ki vermova tkuentan ciyanjvelebis khalakivit kshvenis tsesrigi ertmanetis martoobis zghudebs vitsavt ertmanetis sevdis kanons ar gadavdivart pativs mivagebt sikharulis mghvimeebshi daqudebul tanjvas da tkivils vai mas visats tkveni gulis proceulebit ar moutkhria arts titebi arts bageebi siqarulis chamomartsulisas arsmenia khma nachuchidan bzaris tkatsani tkveni bagebis mdumarebashi shemaluli budeebis gamoghvizeba vai mas visats tkveni tsremli simgheristvis arusmenia vins sakutar tavselodeba siqarulistvis Vins ekoebis mčknarta igulebs dakrebs gzis pirze, iman raitsis marilis sitkbo, ertmanetis dgheta pichashi rom agroveben, megobrebi, okros putkrebi. Ertmshvenier dges dahberavs kari, shemougebs haers darabebs, shemuakhetkebs utsabedat haeris panjrebs dagamochndeba gza romelsats, mivqvebodit dilas agamos, ertmanetis agmosachenat. Vai mas visats artsert sopelshi ar ushterdeba tvalebi gzisken tkens molodinshi megobrebo tkens molodinshi rogorts dachqletil konservis kolops miakhriginebs matsanzala diadis sakmis sakhelit gzaze ai ase ivlisis visats tken arakhavkhart arts mitsaze arts zetsashi arts kveskneleshi ras meqopoda khelis titebi romts itvlebodet Marto varsklovebs, gvirilebs da sitqvebs ki ara, sinatlis chitebs, gazapkhulebs da sherekilebs, zapranis prat damtsipebul namzeur dghebs, ghameebis bednier sizmrebs, ra daitvlida chems megobrebs, tkhilis gulivit daminatsilet, ertat sheushrot martoobis tsivi opli adamianebs, rotsa kari haers chamskhrebs, dainakhav rogor akhlos Sul erti khelis gatsvdenaze chagiara ubedurebam simartovem sheshlilobam sigije mečuma da qovel jerze gadarchenili khurav samqaros mcvirvalebas da megobristvis jvarsas chedav rom zet gaakrada ilotsomasse maradis mozme galaktions
Tvares sibnelis natel shverils, sheni ramdeni mzera shvenis, maradisobis gadamrcheni, adamiano, neda. Amaoebis ganchinebas, tavisupal sul sajibrebdi, khan angelos satsashinebdi, kaosis mrtsemi motsme. Verikarvebdi sirtsis survils, daortav mkharis idek zghurpltan, israts gagachnda arvis shurda, ararsebobis tanjva. Mkhedari mzis da tsalad mqopi, ganmkhrevisa da tsarmavlobis, rogor ebrdzodi dzaladobas, zmaneba mtkivan sulit. Ahdgomis perim tsipendro, sopels ukhunar peradedo, maradisobit guli gedzgo khomesundo da upals. Kortzilshi, gvino gagechina, vitmetzhrek aris ganacheni, tanjvis matskhovris gadamrcheno, uangelos shamshi. Qola kanonta samartalis, rgveva akhalta gamartlebat, sitqvebi bedis kamatlebi, gilagdeboda khelshi. Samshoblo ktsdida tavis tsodvils, haerisa da tsetskhlis mkodvels, tsqlis da lazhvardis monakobi. Skenelta orpiri gedga, marili sitqbo khonda lotsveps, zmanebis sitqis baghs da mozarts, surosuls, skhivze ksurda tsotsva, zetsis kedelze maghla, samqaro kvartad moisarke, tsamebis zhami moisagre, saidumlota moigavem, samudamo mkhris, khilvit. Usmendi kveqnis ukhmo motkmas, rogor tsurukis brdzeni mogvi, ghmertis pasughze quris mokras elodi, ditkhans mainz, shens rjuli tsetskhlit dagetsera, shens ikets keris mzian zelat, svesaidum luenis mtsvelo, tamami iqav ghmerttan, karit dat keshit lurjat mghorie. Hairi ise chamskhrie, mtsipe zetsas rom darkheven, tkvili mtevnebis maghlars, shishis neshoshi ganaleshxi, shors nisleulta daranebshi, paskunji prtebit gimshralebda, usasrulobas vitsi. Qvela mkhris karisenas plobdi, didebis zhrzholas nervit grdznobdi, rogor gindoda samshobloshi, rogor gindoda samshobloshi. Rogor gindoda samshobloshi adamianat qopna. Munji kino. Animis betsvin momtsemda munji kino qopiliqavi. Usitqvot, ukhmot da mekharcha satkmelits tavits. Mteli tskhovreba ert saatshi chametia. Ert gamokhedvas gamokhqoloda siqvaruli tetri tikani. Mitsaze pekhis sheukheblat mokuntrushe. Gulis tsgeri subsrulebshi gadasachexat. Me vin momtsa egeti bedi. Sigudilisatvis matarebels chavartnodi. Kadris miğma ki vin meskabis naoçebi es tsorebina gadaqlepil mukhlis tavebze. Me khom qvelaze meti unda melaparaga. Me khmaura. Gulits ise gamkhetkoda rom sinamdviles shertsxvenoda sakutari namdvilobisa. Vin momtsemda animispets. Ფერმკრთალ ლოყაზე, შენთვის ნათევ ოცნებების ხეივნებზე თავჩამოდებულს, ქარს დაეფინა კომშის ყვავილის ფურცლობის ფერი, ღაწვზე კი ხალი მიეხატა ანტუჩის თავზე, მარტოობის ღამის შავი ნაფეხურები. ვინ ჩამხედავდა ისე თვალებში, რომ თავისი სიყვარული დაენახა, შავ ლუსკუმების სიღრმეებში მწვანედ ჩაწნული, ყველაფერი იქნებოდა ისე მარტივი, თავი უკვე სამოთხეში მეგონებოდა. Munji kino rom qopiliqavi. Erti sitqvats arasdros metkva, rom chemi khmidan amozrdil zros gashdil totebze, ar daekida saghrchobelebi, hamakebi, droshebi da budeebi ar gamoesxa. Chavefali netas zadme, shvebis ormoshi, simshvidis ch'ashi, gadavemale rogorts sketili munji kino, rogorts tsarsuli umomavlo, sada mkonda megbedi, khmauris shvils. Ალუფხული ცხად სიზმარის მოაგარაკეს. ყველაფერი ზაფხულივით. ლურჯ სუფრებად გაუშალე მათ, ვინც არასდროს მესტუმრებიან. ეს ზამთარს აქვს ცამდე სიჩუმე მონატრებული. მუნჯი კინოს შავ-თეთრი კადრი. თვალის ერთი და ხამხამება. სიყვარული ახსნილია ბორკილებივით. ნეტავ ქვეყანას. ნეტავ ქვეყანას, სადაც ქარი აბრუნებს წისქვილს. Sadat ciskvili mshvidat pkvavs khorbals.
ჩვენ ვამწყემს ინებთ ოცნებებს, ქარებს, მზეკაბანს ვაფენთ ჭვავსა და ქერშვილს. ქარის მკლავებზე ჯვარცმულ მზეებში სინათლეს ვეძებთ ბნელზე დაგეშილს. ჩვენ მადლს ვამრავლებთ მადლიერებით, ქარი კი ფიქრებს ამრავლებს ქვეყნად. ის უნევართვოდ გადივლის საზღვრებს, არსად არსებობს და ცხოვრობს ყველგან, ნეტავ ქვეყანას, სადაც ქარი აბრუნებს წისქვილს, სადაც წისქვილი მშვიდად ფქვავს ხორბალს. ჩვენი სამშობლოც ქარია თითქოს, გარდა ქარული სახლი ხანაგი, ცრემლებს შეგვიშრობს, მაგრამ სისხლს ვერა, მიყრის, მიგფანტავს და ბოლოს მაინც შემოგვაქუჩებს მყუდროდ ცისკერად. ჩვენი სამშობლოც ქარია თითქოს, ვერ ვინ აშენებს, ვერც ვერ ვინ კაფავს, ხან გრიგალია, ხან სიოსავით წევს ბალახში და მარხულ სულს ღაფავს. ნეტავ ქვეყანას, სადაც ქარი აბრუნებს წისქვილს, სადაც წისქვილი მშვიდად ფქვავს ხორბალს. ქარს ფესვები აქვს გადგმული ცაში, თუ მის ტოტებში გამართავთ ბუდეს, ვერ შემოგწვდებათ მიწიდან გველი, არ ჩაგეშლებათ ლიბო და კუთხე. თქვენი სიტყვებიც ქარებს მიანდეთ, ოთხივე მხარეს მიაფენს ნისლად. აღარ აქვს რადგან სიმყარე მიწას და რადგან ცასაც გინდათ, რომ მისწვდეთ ქარიანობის წელთა ღრიცხვებით, ქართა შობამდე ან ქართა მერე. მაინც იპოვის სულის სავანეს, მაინც დაანგრევს ის კართაგენებს. ნეტავ ქვეყანას, სადაც ქარი აბრუნებს წისქვილს, სადაც წისქვილი მშვიდად ფქვავს ხორბალს. მსურს შემიყვარო, როგორც ცამქარი, ქარმა ქალაქი, ჩემი და შენი. ნეტავ ქვეყანას, რომელსაც ახლა ბედნიერება არ აშურს ჩვენი, და ძველ პეიზაჟ შეფარებული დღებს წისქვილთან მშვიდად აღამებს. თბილი ქარი კი ერთმანეთს ახლის ვაშლის რტუებს და სარეცხს აქანებს, ბავშვის საფენებს, მოხუცის ხალათს, დარა დროშებს, ალმებს, ბორაყებს. ნეტავ ქვეყანას, სადაც ლოცვისთვის ცალია ყველა ბერს და მოსაყდრეს, სადაც არ ტანჯავთ ცოდვები ქუჩებს, ქუჩის სახელებს, დაფებს და სახლებს, სადაც ქრის ქარი, ქრის უთავბოლო და უგისოსო სარკმელებს აღებს. ნეტავ ქვეყანას, სადაც არავინ არ იზეპირებს სამშობლოს სახელს, სადაც სამშობლო მაცხოვრის კვალში ჩამდგარ ცოდვილის თვალებში ნახეს და მიებარნენ ვით მკვდარი საფლავს, ან ვით სიცოცხლე სისხლსა და მიწას. ჩვენი სამშობლო ქარია თითქოს, უჟამო ჟამის გულში რომ იძრა, სულ ველით ველით რომ გადახვეტავს დიდებისა და მონობის ნაგავს, და წავიკითხავთ სამშობლო სულში ჯვარცმულ მზეების საგმირო საგას, სიტყვებს, რომელიც ამ სიტყვებს არ ჰგავს. ნეტავ ქვეყანას, სადაც ქარი აბრუნებს წისქვილს, სადაც წისქვილი მშვიდად ფქვავს ხორბალს, სიმინს, ჭვავს, ქერშვილს. ნოემბრის ქარი. სულ სხვა ეს ქარი ნოემბრის, უკვე რომ არაფერს მოელის, არ შეერა ჭორის და მოენის ის თვითონვია თავად. სადღან რიდის საროთა, ნიაურ თრთოლვათა ამოთქმა, სადღაა თაყვანი ამონთა, დამთავრდა კურუმთა ხანა. სულ სხვა ნოემბრის ქარები, გულიდან გონს გადამბარები, მომთვარულ სევდისფერ ფანრებით სიკვდილი საკვანთან მჯდარი. სადაგი ზეცა და ღრუბელი, სადაგი დღეების უფლებით, დაღლილი ნაბრძნობ ნაუბრებით ყველა შინაადა ქშიშობს. და შენ კი შენ ქარო ნოემბრის, დაღლილ გურს ფრთებად რომ მოები, მითხარი რაღატომ მოელტვი კენწეროდ შერჩენილ ფოთოლს. ჭვირვალე ზვირთებით გულსავსევ, სულს მარტობის ნეუსაგზლენ, თუ შენს გიცდება უზანგზე ფეხი სიკვდილისკენ მსვლელი. სად ზამთრის უთეთრეს ხნარცვებში სურვილებს ჩვილივით არ წევდი, სამანზე ხელს გადააწუდენდი სულეთის ულურჯეს იებს. ნოემბრის ქარები სულ სხვა მოდიან, მოჰქრიან უზღვავად, ნუ თუ ეს ქარებიც უყვარდათ ზაფხულის აბურდულ ტევრებს. ქვა ქვაზე აღარ სურთ დატოვონ, დალამის მზის შუბლიც დატორონ სურთ რომ სუდარებად დათოვონ, რაც კი უცხოვრიათ ქვეყნად. და გამოახვიონ სამყარო ქროლვის ხარაჩოში ამყოფონ, ის ვინც ვერ გაუძლებს არ ყოფნას, ის ვინც ქარისგან იშვა. მეც გბაძავთ, არ ვდგავარ თავდახრით, გვალვაში ვიშვი და არ გავხმი, ცეცხლი რომ ბუგავ და განვახლდი, სიკვდილს დავასწარი შობა, მაგრამ აღარ ველი არაფერს, ცას გავცქერ, ქარს გავცქერ გადამფრენს, ვიცი რომ მეც სიკვდილს გადამდებს, საკუთარ თავზეც ძლიერს. ოქროს თევზი. ეი მე თევზევ,
სცადე ერთხელაც იქნებ, დღეს მაინც ამოვყვებადეს. Რა იცი, ეგებ ოქროს თევზი ვარ, გცდი სიყვალი და ფეხდაფეხ დაგდებს. Მიდი, უფრო შორს ისროლე ბადე, ნაპირთან ახლოს არ მიყვარს ცურვა, ნატვრის წამია, ახლა დამიჭერ, მელი და გულში კიდევაც გძულ ვარ. იცი რად მიყირს, მეფურ სურვილებს, ჩემი ძალა და ნება ვაკმარო, ეი მეთევზევ, ერთხელაც სცადე, ფეხქვეშ გაგიგუეგებ სამყარო, მაგრამ გაშინებ სიღრმე და ვიცი, ლუკმა იშოვო ბევრია ეგეც, გაუტეხელი ფიცი ვითავართ, ერთმანეთს დღემდე, ვერაფრით ვერგეთ, წყევლა მსურდეს ეგ სიღატაკე, გიქციო ხელში ჯადოსნურ კვერთხად, შენ კი კოჭამდე წყალში იდგე და ერთი სამეფო სურვილიც ვერ თქვა. მე სასახლეებს ოქროთი ვავსებ, ვახშმად რომ გექცე სადამ ცალია, შედი მეთევზევ, შედი თამამად სადაც უფსკერო ლურჯი წყალია. ისროლე ბადე, ღმერთსასე უნდა, ნატურა გასწავლო სანამ ვარ ახლოს, ოქროს თევზი ვარ არ შეცდე, ხელი არაფრით მახლო, ბადეს თავადვე ავცდები დღესაც, ყველას ვუსხლტები ხელიდან მარჯვეთ, რადგან ღვთის თვალი, ზღვის სიღრმეშიაც ასი ათასი თევზისგან მარჩევს, ან იქნებ მე ვარ, მე ბადური, შენს მოხალთებას თავად ვაპირებ და ჩემთვის შენ ხარის ოქროს თევზი, ბადით ხელში რომ ველი ნაპირზე. რამდიდრები ვართ, რამდენია სათენებელი, სამრთელებელი, რამდენია საყვარებელი, საბრალებელი, ამანთებელი, საოცებელიც რამდენია, საოცნებელიც რამდიდრები ვართ, ან სხვის თვალში ღატაკებად რაღატობ ჩანვართ, მარტო სევდაზე იმდენი მაქვს თიანი უჟრები, მარტო გულზე იმდენი მაქვს ტკივილის კოშრი, ნასახლარით, ნასაფლავარით, ღირსიც კი ვარ მარტოობაში ჩამივარდეს თვალი, ჩამერღვეს. ღირსიც კი ვარ ჩემ სახელზე, ღრუბლის ფთილაც არა წვიმდეს, ასამ წვანებლად, სულ გაჩეხილ ხატის ტყეებში. არადა, მართლა რამდიდრები ვართ, რამდენი გვაქვს საკეთებელი, საღმერთებელი, რამდენი გვაქვს საეჭვებელი. რაც გაზაფხულზე ვერ ვთქვი. გაზაფხულიო იტყვი აყვავებული ბაღით, მე შემოდგომა მიყვარს სევდის მზიანი სახით, ნაყოფიერი, სავსე, მოელის რტოთა ახსნას და მზით მარხული იცავს ღვთით სავსეობის აღთქმას. მეც მსხმოიარე დარდი, რტოება აშლილი ხევარ, სიტკბო ზუზუნებს ჩემში, მზის სხივი ადევს ხემად, ველური თაფლით სავსე, ათას ფუტკართან ერთად ვხმიანობ სასაწნახლე ტანში ქარვისფერ სევდად. გაზაფხულიო იტყვი ატმის რტოების ფერვით, მე შემოდგომა მიყვარს მწიფე უნაბის ფერი, ჩაშაქრებული ვნება დაოკებული ჟინი, ბადაგის გემოს იკრავს რაც გადაურჩა ტკივილს, მოსაწევია ხვავი, გასამართია რთველი, ღვთის ხარდა მაინც შემწედ კაცის მარჯვენა სელი, და უნდა იქცე სიტყვად, და უნდა იქცე ღვინოთ, ჩემში დაიდგა უნდა ოქროს სასახლელ ხინო, მზეც მწიფს სიბნელის ტკბობის, ხმა ღამის ქვევრში ცისმის, ვინც იცის სიტკბოს გემოა, სავსე ვარ მისთვის. გაზაფხულიო იტყვი თვალის განხელა მიწის, მე შემოდგომა მიყვარს როცა დახუჭვა მიმძიმს, არა და ვიცი მოვა ჩემი ბატონი მკაცრი, ლალისფერ მწიფობისგან თოვლისფერ შვებად გამცლის, გაჟღანთილია სივრცე ყუჩი სიჩუმით ნათლის, ვაზის და ხორბლის მარცვალს კრიალოსანზე ცათვლის, ხმა მიყვარს ხივზე ცისკენ მცოცავი სუსტი ბწკალის, შეყვითლებული ფოთლის ზედ მოდარაჯე თვალი, მოვინაყოფებთ ჩვენი არ არსებობის სიტკბოს, ჰააგა კრეფილი ბაღის იყო და არა იყო, დალოცვილია ღვთისგან წარმავალობის ძალა, ნაყოფის გულში ღმერთი მარადისობას მალავს, ჰაა თაფლიც, ღვინოც, პურიც ვარ, გზად გაშლილი სუფრა, მხოლოდ მზე მიცის ასე ტკბილი რადა მაქვს უნთქვა, რად ვგავარ ნათიბ მინდვრებს, ნაჭრელა ტყეებს ცეცხლით, რად ვამბობ ახლა იმას, რაც
გაზაფხულზე ვერ ვთქვი. Რა ვუთხრათ შვილებს? Რა ვუთხრათ შვილებს, როცა ომიდან დაუბრუნდებით, როცა მშვიდობიდანაც დაუბრუნდებით, როცა სიკვდილიდანაც დაუბრუნდებით, რას ვეტყვით შვილებს? ყველგან სიყვარულს ვეძებდით და ვერსად ვიპოვეთ. თავისუფლებას ვეძებდით და მონობაში მივაკვლიეთო. ბედნიერებას ვეტრფოდით და უბედურებაზე ვიქორწინეთო. Რას ვეტყვით შვილებს? Ვერ ვიპოვეთო ღმერთი ცაში, სახლი მიწაზე, შემოგვერღვაო ჰორიზონტები, ვერ დავიცავით სიმყუდროვე ჩვენი ტაძრების. Რას ვეტყვით შვილებს? Ქრისტვის გაჩენდით, თქვენ შვილ სულებზე რომ მდგარიყავით, როგორც კიბის საფეხურებზე და გვეხოხა ზევით, ცისაკენ და მაინც მიწაქვფარებოდა თავზე საბრალოდ. ხატანჯვა, თქვენი ბეთლემი, თავად შვით ღმერთი, რომელიც თქვენი ტოლი იქნება, უფრო მეტად დაგიდგებათ ხარში დაღლილებს. ხარ ჩემი ძველი რიტუალი, შენით სიყვარულს ვიტყუებდი, მეგონა აღარ მიმტყუნებდი როგორც სიბნელე ღამეს, თუმც ღამე არის პოლარულიც, თეთრი გველივით მორკალულა, ფსკერზე სინათლით მოკალული აღარ ბნელდება თურმე. ვიცოდი როგორ იწყებოდი, სიმარტოვე რომ მიწყრებოდა, მონატრებას რომ ისცემოდა როგორც სიმღერა ქარებს და უშენობის შეშმუშნაზე, და თენნებების სიჩუმიდან ცავარსკვლავებს რომ იშუშებდა, მე მაინც მაჩნდი შეშლილს. ნაპირს აძრული მიქცევებით, ყოვლა დაუხსნელ აქცენტებით, დღეებსაც ვეღარ აძველებდა ვნების მზისფერი ობი, თითქოს ვიყავი სავანები და ჩემს სიმშვიდეს ალაგებდი, ვთრთოდი სივრცეთა დარანები ველურ ჯოგების რბოლით. სიმარტოვეთა სცენაკებში ტკივილის ექოთ შენამწყვდევი, ხან საჭიროზე ცენამჭევრი, მუნჯი საუფლო სენი, ხშირად მრევდა ხელ საშროშანე სიტყვებად, ვეღარ სამოვშალე, შენზე ნაფიცებ ნაროშავი მაცლი და სულის ძალას, ვერადა ვეღარ დაილია ტანჯვები, ქარის სავალივით თითქოს მიარა ტრამალები აღასრულებენ ლოცვებს უსასრულობის დავიწყების, და უშენობა არ იწყება, და უშენობა არ იწყება როგორც მერვე დღე ქვეყნად, მხოლოდ ყანის პირს საფრთხოველა დგას როგორც ძველი რიტუალი. მე რომ სიყვარულს ვიტყუებდი ახლა ჩიტების ხედან, მინდა ხელები ავუქნიო, ხელები შენად საიალქნე და სიყვარულის უქმეები ამ ჩიტებივით დაფრთხნენ. საით მეტი ხარ საქართველო, ცისკენ, მიწისკენ, რას კნელში აღარ ჩაწმახნულან შენი ფესვები, რა მანაზე ხარ შევაწრული სიკვდილ სიცოცხლით, მარადისობას წამივით რომ არა ბეზრდები, რა სიყვარულის ერთგულებით ხარ და შანთული, ბალავრი სახარ, ჩუქურთმის თუ ქვახარ პიტალო, და ყველაფერი, ყველაფერი რაც დაგებედა, დედაკაც სოფელი სოფელს ეძახის. სოფელი სოფელს ეძახის, დაილიე თუ ხარაო, ვარ ჯერავ სუნთქავ კიდევა, ჯერ კიდევ სიკვდილს ვთვალაო, ჯერ ხევისბერიც აქამყავს, დროშას ცისკრის ცვრით ვნამაო, შენ როგორ ახარ ბეჩაო, ხმიანო ფხანის ხანაო, მე შვილებს ველი გზას გავცქერ უჩინოთ მაღლი დანაო, ნასახლარების გემო მაქვს არ მომდევს კერის ძალაო, სიზმარში დედილას ვხედავ ტირისკე წარამარაო, თან მეუბნება რა დახარ შვილო ასეთი ცალაო, თან მოიდენის თეთრ ხბორებს და მიტოვებს და წავაო, ღამდება თვარი ამოდის ნასოფლარების გადია, ახლა ის მოუგურგურებს ნასახლარს, კრივებს, ხატიანს, ბილიკებს, ნაშალ ყორეებს დარდისფრად გადაანათებს, ყულფიდან ფრთხილად ჩამოხსნის სიკვდილის სიზმრის ანარეკლს. დილამდე კიდეც გაათფობს ვარსკვლავებიან საბუდარს, ბაბაჭუების ნაქსელში ხსოვნის პეპელას გაბურდავს, ღამეს სიბნელის ბერმუხას ესმის მდინარის ლაშქრული, თვალს მოადგება სინათლე უნაბისფერად ნაჟური, ნასოფლარების ტკივილი თებს დილის ნისლით დაბურავს, მზე აშრობს და
წაიღებს ღმერთისკენ სოფლის სამდურავს. თეთრი ხბორები. სადი ნიმარს ჩემს უსაყვარლეს პოეტს. სასუფევლის წნული ღობია შენი წამწამები. მოვადგები დაღლილი და ფიყურები გადაღმიდან, აყვავებული ვაშლის ხესავით. წვანიანზე თეთრი ხბორები და კუნტრუშობენ. ცნობენ უკვე და რომ დამლანდავენ, ღობეს ერთბაშად მოაწყდებიან, მომაშტერებენ ნისლიან თვალებს. იმათ დრუნჩებს კი სულ ახლახან მოძოვილი ბალახის სუნით და ცვრიან ცურის გეშით მოსვრილებს, მოეკითხებ ადგანა სხვა სიბრძნე, ზმუილის გარდა, დედა, დედაო, ასე მიმზერ შენც, მეგობარ. აღარც მიკვირს რატომ მომენდე, ერთმანეთის საიდუმლოთა ლოცვანის ფურცლებს ისე ფრთხილად ვშლით, ისე რიდით, თითქოს ვშიშობთ, ზედმეტი დილა ან დაღამი არ გადავფურცლოთ, ღმერთს რომ ჯერაც არ შეუქმნია ამ სამყაროში. მე კი მეგონა, ადამიანს თუ ცეცხლი არ სდის თმის ძირებიდან, არც ნაჭრილობევ ტუჩით მელანს არ ეწაფება, არ შეიძლება მისი ნდობა როგორც პოეტის. მე ხომ არასდროს ჩამიბნევია ღელკილოში ალის მიხაკიც, არც გრძელ ყალიონს ვაბოლებდი, ჩემს სამოსსაც არასოდეს შერჩენია ღვინის სურნელი, მანიფესტებიც არ შემიქმნია, რატომ მომენდე, ვერსად მიპოვნი დასერილ ვენებს, არც რევოლვერი, არც მარყუჟი, არც ქარვის მძივი, ჩემს მეწამულ მოსასხამზე დაცვენილი ხმელი ფოთოლი, დიდი ხნის წინათ. მეწამულ ზღვის, მეწამულ ფსკერზე რომ გადავმალე, და პალატების გასაღებთა მთელი აცმაც იქვე ჩავფალი, შეურაცხადებს კარი ფართოთ რომ გავუხსენი და მერცხლებივით გავყარე გარეთ, სად დაინახე. სასუფევლის კარის ძებნაში დღესაც ასე უღამდება თხრამის პირზე, თამაშით გართულ იმ დიდ ბავშვებს. სად დაინახიან ის ცეცხლი, ის კოცონი, ზედ რომ არავის დაუწვივარ. გამოვისყიდე ჩემი თავი შენს გაჩენამდე, ხშირად ჩემი მარტოობის ფსალმუნებს ვმღერი, ცხრის ფარასავით მივუყვები საკუთარ თავს, როცა ბიბლიურ ხრიოკ მინდრებს ჩაული ხოლმე, სულ მახსენდება ტყვია, რომელიც დაიჭირე პეპლის საჭერით და ბავშური, მიამიტური ფოკუსებით გვირილებად გადამიქციე, გადააპნიე მერე ჩემს მინდრებს და ბედნიერი შეექეცი ტკბილ მამალოს. მე რომ ღამეებს მითენებდა და ყივილით ზეცის კიდეს ბათქაშს ამსხვრევდა, რა პატარა იყავი მაშინ, ან როგორ მენდე, ჩვენ ორიდან ერთ-ერთი ხომ მერე გავჩდით ამ ამბების უხნესად მერე. მაგრამ სიბრძნე დაგყვა მამიდან, რომ გვერწმუნა სრულად სოფელი, ორთავე მხარე ჩვენთვის ისე მშობლიურია როგორც ფურცლის ორივე გვერდი, როცა ვკითხულობთ და ყდა, როცა ზეცასავით გვახურავს თავზე, ზღვის ზვირთების მწყემსებივით, ან ვის უნახავს დაბადება ჩვენი ამ ქვეყნად. დედმამისათვის ჩვენ ყოველთვის ვარსებობდით და ვიარსებებთ, სხვებისთვის კი ხვალინდელი ამ ინდივით ვართ, ან გავამართლებთ, ან გავწვიმდებით და ლაფით მოვთხრით მაღალ ქუსლზე შემდგარ ცხოვრებას. მაინც მენდობი, მეგობარო, მე კი ჩემი ბასკი დედაც ვერ გაგაცანი, გაუჩენელი შვილებივით, ვერც ზანდუკები გაგიხსენი ფურცლებით სავსე, იმ ქახალდების ცოცხალი კლიტე, სიტყვები რომ აღებდნენ მხოლოდ, შემეშინდა, ჩემზე არავის მოერგოდა, ისიც დავმალე. თეთრ კაბაზი აფარებულ სადაგობის დიდ ჯიბეებში, გადამალული სუფთა ფურცლის, ნახევი ღაგი წილადე თამბაქოსავით, რომ შენს ჩიბუხში, აკვანს რომ ვგავდა, წვალებ წვალებით ამოგეწვა მარტოობის დღესასწაული. შენ კი მაინც ბოლომდე მენდე, და ისეთქვი ღმერთით, ღმერთითო, გათენების მაუწყებელი ჟივჟივი გედგარ ტუებში ხეო. გაყურადებდი და ვიცოდი, რომ ჩიტები არ ჟღურტულებდნენ. ეს ხეგალობდა, ხეგალობდა. ფრთოსნები კი ანგელოზები იყვნენ ამ ხისა. სიზმრების ხაოს ხელს რომ უსვამ, ხავერდების კლებს რომ მიხყვები, შიგრომ თესავ მტრედების ღუღუნს, ნეტა თუ გრძნობ უკან რომ მოგდევ, რომ არ წამოკრა ფეხი ნისლის ბელტს, რომ არ დაეცე, ფრთებით მიჭირავს შენი ნაბიჯი, შენ კი ამ დროს ატატებული ყავარ თურმე აღმაფრენებით,
რა ერთნაირად გვიყარს ხოლმე სევდის ჭის ფსკერზე ყურება და როცა ერთად მივადგებით ჭის ოქროვან გვიმს, გვეშინი არ ჩაიქცეს და ერთდროულად ერთმანეთის კიბეც ვხვდებით, ფრთებიც გვესხმება, ერთმანეთის ტრიქონს ვებმებით და ნუგეშ-ნუგეშ სიყვარულს უმღერით, როგორც ღამეში მარტოობას რომ ღერიან შიშის მგზავრები. მე ხომ არასდროს მიწერია დღიურები მომავლისათვის. შენ კი სულ მფურცლავ, მარჩიელობ ჩემს ვარსკვლავებზე, წერვების გუნდებს მიხვევი, ამ უსასრულო გადაფრენაში შემომიცვითე შფოთვაც თანდათან, რადგან უკვე ზეპირად ვიცით ჩვენი ფრთის ძალაც, ცის ბილიკებიც, როგორც მიწისა გაკვალულია, ჩვენ გზებიც ვიცით, უსახელო შესახვევებიც, ყველა სტიქია მოვიცისმარეთ, მოვიმზისნამეთ, მოვიქარიშხლეთ და უძირო მწვერვალებზე თოვლი რომ ყვავის, შენ ნაფეხურთა ედელ ვაისებს, ისევ პოულობ, არც კი გითქვამს რომ სტუმრები ხარ, ალბათ მეძინა ჩათვლემილს მშვიდად, შენ კი ისე გეძვირფასება ჩემი სიმშვიდე, ფეხაკრებით მოგივლია ჩემი შინდა, წასულ ხარ შენთან, ხოდა ახლა ამ სიზმრიდან როცა ავდგები და მოვადგები სასუფევლის წნულღობეს ისევ, სადაც ჩემი თეთრი ხბორები მეგულებიან, სადაც სიცრფელე სუფთა ფურცლის ისე გააღელვებს, თითქოს ბილილებს გადათელავს შენი ნაწერი, მოვალ დაგკითხავ, როგორ მენდე და დამემგზავრე შენ კი თეთრ ხბორებს, ხელს აუქნევ და ჩაიცინებ, ღმერთით, ღმერთითო. შობამდე შორია მადროვე, თოვლით გამოლოცვას გასწავლი. მერე რა ბერდედა რომ არ ვარ არც შენად თავმკვდარი წაწალი. ოღონდ სათიბებში იცოდე სისხლი გაუშრება ყაყაჩოს, სულის დაწრეტილი მდინარე ცრემლის ვირთებისგან დაგვახრჩობს, მწუხრსაც შეუშრება ჩვენსავით მკერდზე ცეცხლისფერი მზის ცვარი, ტუჩიდან გაქრება ნაცნობი გემო კოცნისაგან მიმწვარის. თოვლით გამოლოცვას გასწავლი, ძმებად გავეფიცოთ ლოლუებს, ჩვენი სიყვარული იცოდე უკანასკნელი და ბოლოა, მერე რა თუ თოვლი უთეთრეს, ვნებებს კოცონივით გვიკიდებს, არ მიყვარს, არ მიყვარს, არ მიყვარს, შენც გაიმეორე იგივე, მერე ფიფქებივით ჩავადნეთ ჩვენი გულის მზეებს ხელებში, ვით ნისლს შეასხეპენ მზერაზე ჩაჩახელ მთამსვლელებს ხევები. შობამდე შორია, მარტში კი იქნება სიცოცხლე პირიქით, უფალი სათიბში გვირილად მომიყვანს ქვესკნელის პილიგრიმს, გულიც გამისკდება შენს ცელზე, სათივე ღერად რომ შერჩება, ამდენი უშენო სიზმრის და უშენო სიკვდილის შეჩვევა. და ამერთხელაც მახსენდება რომ ის უნდა მახსოვდეს მუდამ, დღეს ღამეებზე, წამებს წლებზე, თებს ნისლებზე, ნაბიჯს გზებზე ვინც აკერებდა, ძველი უდაბნოს ნაკუწებით ვინც ახალ ქვილთზე სივრცე სივრცეზე აგვირისტებდა, ვინც ამაგრებდა გულზე თრთოლვას, სულზე სიკეთეს, ხელზე მადლს და ტკივილების სითვი გაჰყავდა რომ ძველ კონკებს ახალი სხივი ასხლეტოდა როგორც ჩქამი ღამის სიბნელეს, ვინც იცოდა სიცოცხლიდან რომელი ფერია მოეჭრა სიკვდილისთვის შესახამებლად, უკერებელი კვართივით რომ ყოფილიყავით, არც დასაწყისი არც დასასრული არ დაგჩნეოდა, და მთლიანობით დაუმგვანებოდით, ვინც მიწას წყალი მიაკერა, წყალს ჰაერი, ჰაერს ქარები, ვინც სიტყვით კერა ცეცხლის სარჩულზე ტანჯვის სიჩუმე, სასუების აბრეშუმის წვეთები და არაფრობის თეთრი მდინარე, ვინც საიდუმლოასო ნიშნები ამოქარგა ბედნიერების ანგელოსთა დასაპურებლად, ვისაც ეგონა სიყვარულის ძაფი არასდროს გაუწყდებოდა, წარმოიდგენდა ამდენ გარჯის საფასურად ქვილს, გაქექილს, ფერდაკარგულს, დარღვეულს და თავისავე ხსოვნის ვერ მცნობელს. და ამერთხელაც მარადისად დედამიწა გახსოვდეს ღმერთო, მაინც გახსოვდეს ძველებურად ხასხასა და ცრემლებ კრიალა. ვაჟა-ფშაველას დაკრძალვიდან 20 წლის შემდეგ ვაჟას ნეშტი დიდუბიდან მთაწმინდაზე გადაასვენეს. წარმოვიდგინე, ვიღაც რომ დაეკრძალათ მის ნასაფლავარში. ნეტავი იმას, ვინც შენი ნაცვამი მიწა მოირგო, ვინც საიქიო ქორწილში შენი საფლავით მოირთო,
შენი ნამყოფი სამარე ვინძლო საყდრა და ციგულა შენზეთ ნამთხვევი შავმიწით ბნელეთი მოიმსიგულა ალბათ სიცოცხლე მოხდილი სიკვდილმა სათნოდ დაინდო შენზეთ ნატოლი ბელტები გულზე ხატივით დაიდო ხომ იმავ დღეს მოკვდებოდა რომ მისცემოდა ნიშნა და ვის საბრძანებელ საფლავში ელოდა ჩაშლა ქვიშა და იქნებ ვერც მიხვდა იმ ხნარცვში ვისი სულის მზე ესვენა იქნებ სიკვდილი ბედნიერს ზმანებასავთ ეჩვენა ამ კოკაში ხომ იცი ვარდის წყალი მისხია წყალი იმან დალიოს ვინც დალევის ღირსია ამ კალთაში ხომ იცი ძოწეული მიწყვია ვინც თავისად დამირჩენს ძოწეულიც მისია ჩემს თვალებში სათაფლე ემზის მაგია ღნისლია ვინც თვალს ვერ გამისწორებს ეს თვალებიც მისია ხედავ ზღვასაც გასწდება ხიდათ ჩემი მკლავები როგორ ახლოს ვდგავარ და მაინც ვერ მეკარები გულო ჩადეკ საგულეს ვისი სულიც შენ ქსურდა ნუშის ყვავილები ვით კაეშანით შექსუდრა უხმო მეხად მოსულო თუ მშლი ეგეც მითხარი ვისი კოშკი იგება ჩემი თეთრი ფიქალით ჩემი ყაყაჩუებით ვისი მდელო ღაღანებს ჩემი ილხენის ბულბული ვის ვარდებს იაღამებს ჩემი დარდი სიმძიმებს პეპლის ფრთარას აზიდავს თუ მიშველის ეგ ღვინო შენი ქარვის თასიდან თესავ ქარის ყანებში მარგალიტს და სმარაგდებს შენ სიცოცხლეს განძივით მინდა ჩემში ვმალავდე ეს უდაბნო კი არა ჩემი ცრემლის ხნულია ზეთ წითელი ხარი დგას მკერდამდე ჩაფლულია ვინც იმას ამოიყვანს ჩემი ყანაც მისა და ზედაც ჩემი ნაწნავი და სამარხი მიწადა ამ კოკაში ხომ იცი ვარდის წყალი მისხია წყალი იმან დალიოს ვინც დალევის ღირსია ვინც ამ გულის სიობლეს ცრემლს შეუშრობს ტკბილა და მისი ვიყო სატრფოდ და მისი ვიყო გმირადაც შენ მიშველე უფალო ალი ალილუია უშენოდ ყველაფერი ლანდი და ტყუილია ალი ალილუია ალი ალილუია უშენოდ სიყვარული სიმართლეც ტყუილია ალი ალილუია ალი ალილუია შენ მიშველე უფალო სულში ტანჯვა ნოიარს ალი ალილუია ალი ალილუია ზამთრის პირული ისევ მოდგება ზამთარი, როგორც მომდგა რა ადრე. შემოდგომის ცეცხლს ჩააქრობს, მზეს გასხლავს, დარგავს ავდრებს. გახედავს მთვარის ნაბეჭარს ღამის ბაკმიან სამხრეს, ცას დაიმონებს, დაღრუბლავს, სინათლეს ბნელით ნამყურებს. მე და ობოლი ბალახი ვგავართ სიკვდილის ნამღერს, ვითმენთ. ჩვენც ჩვენი ღვთისა ვართ, მიწისპირს გადავარღვევთ, თოლს გულისპირზე დაგვიდნობს მზის გეში, ყველგან გვაგნებს, შემოვიცილებთ გვამიდან, ქვესკნელის ქერქს და სახვევს, ღვთის სტუმარივით მოვდგებით კაცის და ჩიტის სახვნელს, ამოვალთ, წონედ მოვსკდებით, დროს სახელს გადავარქმევთ, შენამციხარე ზამთარო, თეთრად ურწიე აკვნებს, ჩვენ არაფერი გაგვაქრობს მიწაზე. ქრისტედ ნაგებს.